მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბიძინა, როგორც ტექსტშიც აღნიშნეთ, უნდა დავიწყოთ საუბარი ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შეჯამებით. როგორც მედია საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია, რეფერენდუმი ტარდებოდა კარდაკარ, შეიარაღებული სამხედრო პირები დადიოდნენ და ასე ვთქვათ, პირდაპირი გამოკითხვით აგროვებდნენ ხმებს. საინტერესოა, როგორც ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ჩატარების წინ წრები მოვლენები, ასევე უშუალოდ 23-27 სექტემბრის ამ დღეების განმავლობაში რა ფორმატით როგორ ჩატარდა ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი და რა შედეგები გამოცხადდა? Ახლა ამ რეფერენდუმ ეს პრინციპში ფიქტიური რეფერენდუმი იყო, რა თქმა უნდა, ამის ლეგალობას არავინ აღიარებს. თავისთავად და რეფერენდუმის შედეგად სავარაუდოდ ეს 4 ოლქი მოხდება მისი რუსეთის მიერ ანექსირება. გამოცხადება რუსეთის ტერიტორიის ნაწილად და ასევე საყურადღებოა რომ შემდეგ ამ ტერიტორიებზე რუსეთის პერსპექტივიდან გავრცელდება ასევე რუსეთის ბირთვული დოქტრინა, რომ თქვა თავდაცვითი ომის შემთხვევაში რუსეთს აქვს ბირთვული იარაღის გამოყენების უფლება. ეს რა თქმა უნდა თავისთავად კონფლიქტის კიდევ უფრო მეტად ესკალაციის მცდელობა რუსეთის მხრიდან და ესკალაციის შემდეგ საფეხურზე გადაყვანა კონფლიქტისა, თვითონ უკრაინისთვის ბევრს არაფერს ცვლის, მათი სამხედრო მიზნებისთვის ბევრი არაფერი იცვლება, დასავლეთისთვის რა თქმა უნდა ეს კიდევ ერთი წითელი ხაზის გადაკვეთა რუსეთის მხრიდან, ამით ფაქტობრივად ძირი ეთხრება დღეს არსებულ მსოფლიო წესრიგს, რომელზეც დგას დასავლეთის უსაფრთხოება და მისი კეთილდღეობა და ამიტომ ჩვენ არ უნაველოდოთ დასავლეთის მხრიდან აკრაიმე დათმობას ან უკან დახევას ამ შემთხვევაში. შედის მათ სტრატეგიულ ინტერესში, რომ შეინარჩუნონ დღევანდელი მსოფლიო წესრიგი და ამის დასამარების უფლება სასიმარტივად რუსეთს არ მისცემენ, ამიტომ დაველოდოთ საპასუხო ზომებს. ასევე აქ მოქმედებს დომინოს პრინციპიც, მაშინ როდესაც ერთხელ უკვე გააკეთა რუსეთმა ასეთი რამ და თუ ერთხელ გაოვა, შეიძლება შემდეგაც გაოვიდეს და სადღაც შედება სადარიც წითელი ხაზი არავინც, შეიძლება ერთ ჩვენი ერთხელ სხვათ იგივე ნატოს და ევროკავშირის ქვეყნებსაც მიადგეს და მსგავსი ულტიმატუმები წაუყენოს, იგივე თქვა ბალტიის ქვეყნებთან მიმართებით, უჭირავს რუსეთსაც თვალი ამ ხრივ. დიახ, ბიზნესი თქვენ აღნიშნეთ მსოფლიო დღის წესრიგს, როგორ აისახება ერთგვარად ყოველივე. ასევე საინტერესოა თავად რუსეთის ომზე უკრაინაში რა შედეგები ექნება, როგორც თავდაპირველად გავრცელდა ინფორმაცია, 30 სექტემბერს უნდა ჩატარებულიყო მიტინგი, კონცერტი ამ შედეგების აღსანიშნად, ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგების აღსანიშნად. შემდეგ კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ დუმის წევრები შეხვდებოდნენ ხვალ 30 სექტემბერს პუტინს. პარალელურად ნახეთ ზელენსკის განცხადება, უკრაინის ეროვნული უშიშროებისა და თავდაცვის საბჭოს საგანგებოს ხდომა ჩაინიშნა ხვალისთვის. მანამდე კი პრეზიდენტ ზელენსკის განცხადება იყო ასევე, რომ ეგრეთ წოდებული რეფერენდუმების გამო რუსეთთან რაიმე სახის დიპლომატიური მოლაპარაკებები ასე ვთქვათ აღარ იქნებოდა. შესაბამისად საინტერესოა რუსეთის ომზე უკრაინაში როგორ აისახება და რა იქნება შემდგომში. ეს ნაბიჯი რა თქმა უნდა ამცირებს ამ ეტაპზე მაინც ომის რაიმე ფორმით შეჩერების ან დიპლომატიური გადაწყვეტის მიღების შანსებს ორივე მხრიდან, მათ შორის რა თქმა უნდა უკრაინის მხრიდან და ასევე დასავლეთის მხრიდან და რუსეთის მხრიდანაც, ან რუსეთის მიდის ესკალაციაზე და ჩვენს ამ ეტაპზე არ აინტერესებს თქვათ არ არის დაინტერესებული ომის დეესკალაციით და შეჩერებით. თვითონ ოპერატიულ და ტაქტიკურ დონეზე მნიშვნელოვან გარდატეხას რა თქმა უნდა არ შეიტანს ეს ომის მსვლელობაში და რუსეთი რეალურად სამხედრო ტაქტიკური თვალსაზრისით ცუდ დღეშია ამ ეტაპზე, განიცადა ერთი მნიშვნელოვანი მარცხი თქვა ჩრდილოეთ ფრონტზე, ასევე ახლა მიდის უკრაინის კიდევ ერთი კონშეტევა მეორე მიმართულებით და ამის გამოძახილით შეიძლება იყოს ეს ესკალაცია, რასაც აკეთებს რუსეთის ხელისუფლება ერთი სხვერი ვთქვათ რამ რეფერენდუმების მოწყობით და უკრაინის ტერიტორიების ანექსით, მეორე სხვერი ასევე გამუდმებული ბირთვული იარაღის შანტაჟით, როგორც უკრაინის ისევე დასავლეთის მიმართ.
რაც შეეხება ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადებას და შემდგომში განვითარებულ მოვლენებს, თავდაპირველად რუსეთის სხვადასხვა ქალაქში საპროტესტო აქციები იყო შესამჩნევი, ასე ვთქვათ, თუმცა შემდეგი დღეების განმავლობაში რუსეთის მოსაზღვრე ქვეყნებთან ვიხილეთ მრავალრიცხოვანი, მრავალკილომეტრიანი რიგები, რუსეთის მოქალაქეები როგორც ცდილობენ, ასე ვთქვათ, ქვეყნის დატოვებას, რიგებია მრავალკილომეტრიანი ასევე ზემოლარსის გამშვებ პუნქტ თან ბოლო მონაცემებით რუსეთის მოქალაქეების რიცხვი ბოლო პერიოდში 40-45%-ით გაიზარდა, რომლებიც საქართველოში შემოსვლას ცდილობენ, შემოდიან, ასე ვთქვათ. კონკრეტულმა ქვეყნებმა აღარ მიიღეს რუსეთიდან გამოსული მოქალაქეები. დღეს მაგალითად ფინეთმა მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება და როგორც მსოფლიო ლიდერებმა განაცხადეს, ყველა ქვეყანა თავად უნდა დაადგინოს მისთვის უსაფრთხო რეჟიმი. ბოლო დღეების განმავლობაში გაკეთდა განცხადება იმის შესახებ, რომ საქართველოს ხელისუფლება საზღვრის ჩაკეტვას არ აპირებს. ოპოზიციის მხრიდან გაჟღერდა ინიციატივა როგორც საზღვრის ჩაკეტვის, ასევე გარკვეული მოსაკრებლის დაწესების შესახებ. თქვენი შეფასებით, როგორი იქნებოდა, ასე ვთქვათ, ფრთხილი და საქართველოს ეროვნული უსაფრთხოებიდან გამომდინარე გადაწყვეტილება, პოლიტიკა საქართველოს მთავრობის მხრიდან? ფაქტი არის ის, რომ რუსეთი, როგორც წესი, ხშირად იყენებს ხოლმე საკუთარი ქვეყნის მოქალაქეებს, თქვათ, სხვა ქვეყნებში პროვოკაციებისთვის და სიტუაციის ასარევად. ხო, ამის ბევრი მაგალითი გვაქვს, არა მარტო მის მეზობელ ქვეყნებში, არამედ, თქვათ, იგივე ევროკავშირის ქვეყნებში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში ჰქონდა რამდენიმე მაგალითი, იგივე დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, მაგალითად, გერმანიაში. ამიტომ ზოგადად რუსეთის მოქალაქეების მასობრივი შემოდინება საქართველოში არის, რა თქმა უნდა, სერიოზული რისკების შემცველი და ეს არის რუსეთის ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მთავარი იარაღი და ამიტომ საჭირო არის ამ რისკების ძალიან გონივრული მართვა საქართველოს უწყებების მიერ. არ არის არანაირი გარანტია, რომ თქვა ნებისმიერი ინციდენტი რუსეთის მოქალაქეების მიმართ არ იქნება გამოყენებული პროვოკაციების, ან თვითონ თქვა, რომ რუსეთი არ მოაწყოს პროვოკაციას და შემდეგ გამოიყენებს ამას, თქვა, რაიმე სამხედრო პროვოკაციისთვის. და სწორედ ამის გამოც ალბათ ყველა ქვეყანამ, რომელსაც აქვს გარკვეული უსაფრთხოების პრობლემა რუსეთთან, გადაწყვიტა საზღვრების ჩაკეტვა. ხომ ფინეთი ახსენეთ თქვენ, იგივე ბალტიისპირეთის ქვეყნები და ასე შემდეგ. საქართველოსთვისაც ალბათ ერთი სხვა უნჯობესი იქნებოდა, რომ რაღაც შეზღუდვები შემოეღო. რომელიც სიფრთხილეც გასაგებია, რასაც ხელისუფლება იჩენს, საქართველოს განსაკუთრებით მოწყვლადია, თქვა, რუსული შესაძლო სამხედრო აგრესიის მიმართ და უნდა ეს თუ მოხდება, უნდა მოხდეს ძალიან ისე დიპლომატიური, ფრთხილი ფორმით, რომ ამან არ გამოიწვიოს რაღაც პროვოკაცია რუსეთის მხრიდან. თუმცა, რა თქმა უნდა, გარკვეული შეზღუდვების დაწესება ამ შემთხვევაში გონივრული იქნებოდა საქართველოს ხელისუფლების მხრიდანაც. მოსაკრებელს არ ვიცი მეტი და არ ვეთანხმები, მაგრამ შეზღუდვა არის აუცილებელი. და ასევე ის ნაკადიაც უკვე საქართველოს შემოვიდა, ესეც ერთი მსხვილი, რა თქმა უნდა, რისკების შემცველია, თუმცა, ალბათ, მათი ნაწილი უკან აღარწევა და საჭირო არის ასევე ხანგრძლივადიან პერსპექტივაში მათი გარკვეული ფორმით და დოზით ინტეგრირება ქართულ საზოგადოებასთან, რომ არ წარმოიშვას შემდეგ. დისკუსია ასევე ბიძინა მიმდინარეობს იმის შესახებ, უნდა განიხილებოდნენ თუ არა ეს ადამიანები ლტოლვილებად, ადამიანებად, რომელთაც დახმარება სჭირდებათ. დასავლეთშიც გაიყო აზრი, მაგალითად რუსეთის მოქალაქეების მიღება არ მიღებასთან დაკავშირებით. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განაცხადა, რომ შეიფარებდა ომს გამოქცეულ რუსებს, იზიარებს ამ პოზიციას ევროკავშირის გარკვეული ქვეყნები. თქვენ როგორ ხედავთ, რომელი მიდგომა, ასე ვთქვათ, გონივრული და პრაგმატული და ასევე საქართველოსთან მიმართებით, როდესაც რუსეთის მიერ ტერიტორიები არის ოკუპირებული, აქაც მოსახლეობის განწყობა გაიყო ორად, ერთის მხრივ სენტიმენტები, მეორეს მხრივ, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგეები არიან ადამიანები, რომლებმაც უშუალოდ განიცადეს, ასე ვთქვათ, რუსეთის აგრესია, საკუთარი გამოცდილება აქვთ. შესაბამისად, ამ ფაქტების გათვალისწინებით უფრო ვრცლად რომ მიმოვიხილოთ, რომელი იქნებოდა ჩვენ შემთხვევაში გონივრულიც და პრაგმატულიც? გასაგებია ეს ჰუმანიტარული განწყობები და სენტიმენტები, თუმცა თქვა დასავლეთის წრეებში საქართველოს არის ამ გვინდა რომ იყოს ცივილიზაციური სამყაროს ნაწილი და ამიტომ ჩვენს გვაქვს გარკვეული ვალდებულებები, თუმცა საქართველოს ასევე აქვს განსაკუთრებული
მოწყვლადი მდგომარეობა, განსაკუთრებით უსაფრთხოების მხრივ, ამიტომ ის რაც შეუძლია გააკეთოს თქვა გერმანიამ ამ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თქვა რომ მიიღოს რუსეთის მოქალაქეების გარკვეული მასა, ჩვენ ამას უნდა მოვეკიდოთ უფრო მეტი სიფრთხილით. ასევე ნუ ხო გასაგებია რომ ეს ადამიანები გაურბიან მობილიზაციას და რუსეთის ჯარში გაწევას, თუმცა რამდენად არის მას თქვა თვითონ რუსეთის ხელისუფლების წინააღმდეგი და რუსეთის ომის წინააღმდეგი უკრაინის წინააღმდეგ, ჩვენ ამის მტკიცებულება არ გვაქვს, ხო? ამის კონტროლი არ ხდება რეალურად. ამიტომ ნუ იმ მდგომარეობაში, ამ მდგომარეობაში საქართველო დაწყებული თქვა ოკუპირებული ტერიტორიებიდან დამთავრებული 1000 სახის ჰიბრიდული თუ სხვა სახის საფრთხით რაც მომდინარეობს რუსეთიდან, თქვა ის რომ განაცხადოს საქართველოს ხელისუფლებამ რომ თქვა რაღაც გარკვეულ შეზღუდვებს იღებს, ამას რაიმე სახის უარყოფითი გამოხმაურება ჩემი აზრით არ მოყვება. ბიძინა, ასევე კითხვები, თქვენც დაიწყეთ ამის შესახებ საუბარი და კითხვები გაჩნდა თუ როგორ ხდება მოქალაქეთა, რუსეთის მოქალაქეთა შემოშვება, არ შემოშვების გადაწყვეტილების მიღება ადგილზე, ვრცელდება ცნობები, რომ ჩრდილოკავკასიელებს საქართველოში არ უშვებენ და ისინი დღეების განმავლობაში ნეიტრალურ ტერიტორიაზე რჩებიან. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ თემასთან დაკავშირებით და რატომ ხდება ასე ეს საკითხიც რომ მიმოვიხილოთ? მეც იმდენ ინფორმაციას თუბავლდა თანდესაც რაც თქვენ ზანეთ ან იანუ მოვისმინეთ გარკვეული სელექცია ხდება, ზოგი ამას ხდება სელექცია, თქვა ვის შემოუშვებენ და ვის არა, ზოგადად ეს ადგილ ინდივიდუალურად ხდება ამის გადაწყვეტა საზღვარზე მესაზღვრეების მიერ. თუმცა ხო, ნუ თუ ასეთი ფაქტია, რა თქმა უნდა, არ არის კეთილგონივრული. მაგრამ ხო ზოგადად ამ ასეთი სელექციის ნაცვლად, ანუ როგორც აღნიშნეთ, საჭირო არის ზოგადად სახელმწიფო დონეზე, ცენტრალურ დონეზე რუსეთიდან მომდინარე ნაკადების დარეგულირება, ან საუკეთესო შემთხვევაში მათ უფლად შეზღუდა, მაგალითად ზოგიერთ ქვეყანას, ფინეთს ან ბალტიისპირის ქვეყნებს აქვთ გარკვეული გრადაცია, ხო, მიღებული თქვა უშვებენ იმათვისაც აქვს სამუშაო ვიზა ან სტუდენტური ვიზა, მაგრამ სხვა ჯგუფებს მოქალაქეებს არ უშვებენ. შესაძლებელი იქნებოდა ასეთი გრადაციის მიღება ასევე ცენტრალური ხელისუფლების დონეზე და ეს აგვარიტებდა შემდეგ აი ნეგატიურ გამოხმაურებას, რაც არის თქვა დღეს ჩრდილოკავკასიელების მიმართ. უნდა კითხოთ მობილიზაციის, ნაწილობრივი მობილიზაციის წინააღმდეგ საპროტესტო გამოსვლებზეც, რა ეტაპზეა რუსეთში პირველი დღეების განმავლობაში უფრო აქტიურად ვრცელდებოდა მედია საშუალებებით კადრები რუსეთის სხვადასხვა ქალაქიდან საპროტესტო გამოსვლების შესახებ. ამ ეტაპზე რა ხდება, თუ ფლობთ ინფორმაციას, თუ მხოლოდ ქვეყნის დატოვება დარჩა რუსეთის მოქალაქეების ამ კონკრეტულ ნაწილს ალტერნატივად და ასევე რა ხდება საინტერესო რა ხდება ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკებში, მაგალითად აქტიური გამოსვლები იყო საქართველოს მოსაზღვრე დაღესტანში. ზოგადად მობილიზაციის გამოცხადება, რა თქმა უნდა, პუტინის რეჟიმისთვის არ იყო ოპტიმალური გამოსავალი და იგი იძულებული გახდა რეალურად გამოეცხადებინა მობილიზაცია იმის გამო, თუ რა ხდება ფრონტის ხაზზე და ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს გარკვეულ კმაყოფილებას რუსეთში, არა ისახება დადებითად თქვა რუსეთის ხელისუფლების რეიტინგზე და შეიძლება გარკვეული თქვა აღელვებას გამოიწვიოს მოსახლეობაში და კმაყოფილება, რაც გამოიხატება ასეთ სპორადულ აქციებში, დემონსტრაციებში, თქვა პიკეტირებაში, დაუმორჩილებლობაში, ის მაგალითებიც იყო ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკებში, დაღესტანში მაგალითად. თუმცა საბოლოო ჯამში ამ ეტაპზე სამწუხაროდ მე ვერ ხედავ იმის პოტენციალს რუსეთის მოსახლეობაში, რომ მათმა გამოსვლებმა რაიმე გავლენა იქონიოს რუსეთის ხელისუფლების ქმედებებზე და მათი გამოსვლებით რაიმე რეალურად შეიცვალოს რუსეთის პოლიტიკაში, ან თქვა რუსეთის მთავრობამ შეცვალოს თავისი გადაწყვეტილებები. ამის საკმარისი პოტენციალი არ ჩანს, თუმცა თუ თქვა ეს კმაყოფილება გაგრძელდება და თქვა სამართ მასშტაბებს მიიღებს, შემდეგ შეიძლება ამის პოტენციალიც გამოჩნდეს. თუმცა დღეს არ ჩანს იმის შესაძლებლობა, რომ ამ პროტესტებმა რაიმე ცვლილება მოიტანოს. და ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ ასევე ბირთვული იარაღის გამოყენების ერთგვარ მუქარა შანტაჟთან დაკავშირებით და ასევე ბოლო თვეების განმავლობაში აქტიურად განიხილებოდა ელექტრონული ალტერნატიული მილსადენების ამუშავების ფაზა. რამდენიმე დღის წინ ჩვენ ნახეთ აფეთქების ინციდენტი. რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე, იყო თუ არა ეს ერთგვარი პროვოკაცია და
ბირთვული არახსრად შეეხება, რას შეიძლება ველოდოთ თუ კი გავითვალისწინებთ მიმდინარე მოვლენებს და მოცემულობას. რა შეეხება Nord Stream-ის გასაცადენების აფეთქებას, ნუ ამაზე დღემდე არავის აქვს ზუსტი პასუხი თუ რადგან ამის უკან და ვინ მოაწყოს დივერსია. რა თქმა უნდა, ბევრი ხელს იშვერს რუსეთისკენ, მათ შორის დასავლეთში და მათ შორის გერმანიაშიც. ანუ ერთ-ერთი არგუმენტი თუ რატომ მაწყობდა რუსეთს ამის აფეთქება, იყო ისე და ისე დაშინება და შანტაჟი დასავლეთისა, რომ მათ შეესწევთ უნარი რეალურად მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენონ დასავლეთის კრიტიკულ ინფრასტრუქტურას, მათ შორის ენერგო ინფრასტრუქტურას და ეს კვერთხარი გაფრთხილება, რომ მათ შეუძლიათ ესე ვთქვი სხვა მილსადენების ან სხვა კრიტიკული ობიექტების დივერსია. რაც შეეხება ბირთვული იარაღის გამოყენების საფრთხეს, აქ ჩვენ უნდა გვესმოდეს და ვსაუბროთ ბირთვული იარაღის გამოყენებაზე. რა თქმა უნდა, მასშტაბური ბირთვული ომის საფრთხე უფრო ნაკლებია, ძირითადად იგულისხმება ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენება რუსეთის მიერ ლოკალურად უკრაინაში. და ამის რა შეიძლება იყოს შემაკავებელი ერთგვარად, რომ ეს ვთქვათ მუქარა რეალობაში არ განვითარდეს, განხორციელდეს. მე ასაც ვადევნებ თვალს დასავლეთში მიმდინარე დისკუსიებს, ამის საპირწონედ სავარაუდოდ დასავლეთი ნუ იმ უარეს შემთხვევაში თუ ასეთი რამ განხორციელდება ან თუ მოქარები მოიმატებს. სავარაუდოდ არ იქნება დასავლეთის მხრიდან ბირთვული რაიმე სახის ბირთვული პასუხი, დასავლეთი უპასუხებს კონვენციურად. თუმცა კონვენციური, ანუ არაბირთვული ომის და დაპირისპირების თვალსაზრისითაც დასავლეთის უპირატესობა იმდენად დიდია, რომ მათ კიდევ უფრო მეტად შეუძლიათ დააზარალონ თქვა რუსეთის ოპოზიციების ზოგადად ომში და ასევე ზოგადად რუსეთის ეკონომიკური და ფინანსური და პოლიტიკური პოზიციები. მაგალითად, უკრაინას ჯერ კიდევ ნელი ტემპებით მიეწოდება დასავლური იარაღი, იგივე და მთელი რიგი თავდასხმითი შეიარაღება, რასაც დღემდე არ აწვდიან უკრაინას, ხო? იგივე ტანკებით დაწყებული სხვადასხვა სახის შეიარაღებით დამთავრებული. შეიძლება შემდეგ ყველა ეს ტაბუ მოიხსნას და უკრაინის შეიარაღება კიდევ უფრო სწრაფი ტემპებით წავიდეს. ასევე შეიძლება დამატებითი სანქციები დაუწესდეს რუსეთს და კიდევ უფრო ცუდღეში აღმოჩნდეს მისი ეკონომიკა. ასევე არა მხოლოდ დასავლეთი იქნება უკმაყოფილო ზოგადად, შეიძლება უკმაყოფილება მოიცვას რუსეთის მიმართ კეთილგანწყობილი ქვეყნების, როგორიც არის მაგალითად ჩინეთი ან ინდოეთი, ხომ? რომლებიც რეალურად დაინტერესებული არიან იმით, რომ ბირთვული იარაღი იქნას გამოყენებული უკრაინაში, იმიტომ რომ ეს ასევე საფრთხეს უქმნის, თქვათ, ბირთვული გაუცელებლობის რეჟიმს და ამის შედეგად თქვათ შეიძლება სხვა ქვეყნებმაც მოინდომონ ბირთვული იარაღის წარმოება, ხო? მაგალითად იგივე იაპონიამ, რომელიც ჩინეთის მეზობელია და ჩინეთზე, რა თქმა უნდა, არ აწყობს. ამიტომ რეალურად თითქმის თერმის ოფლიო არის დაინტერესებული იმით, რომ ბირთვული ესკალაცია არ მოხდეს უკრაინაში და ნუ ეს იძლევა იმის იმედს, რომ შესაძლოა ამან შეაკავოს თქვათ პუტინის რეჟიმი, რომ მან არ მოახდინოს ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენება.